გამოშვება უცხოეთის ახალი ამბები განმარგზობთ. ხმელთაშუა ზღვაში სირიისა და თურქეთის ერთობლივი სამძებრო სამაშველო სამუშაოები მიმდინარეობს. მაშველები თურქ პილოტებს ეძებენ, რომლებიც სირიის მიერ ჩამოგდებულ სამხედრო თვინფრინავს მართავდნენ. პილოტებმა სავარაუდოდ კატაპულტირება მოასწრეს სირიის შეერაღებულმა ძალებმა გუშინ თურქული F-4 ტიპის გამანადგურებელი ჩამოაგდეს. ინციდენტის გამო ანკარასა და დამასკოს შორის ურთიერთობა დაიძაბა. თურქეთის პრეზიდენტი არ გამორიცხავს, რომ თვინფრინავმა სირიის საჰაერო სივრცე დაარღვია, თუმცა სამხედრო თვინფრინავების სისწრაფის გათვალისწინებით ეს ჩვეულებრივი მოვლენა და სირიის საქციელს არ ამართლებს. ეგვიპტეს საპრეზიდენტო არჩევნების ოფიციალური შედეგების მოლოდინშია ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ქვეყნის ახალი პრეზიდენტი რამდენიმე საათში უნდა გამოაცხადოს. პრეზიდენტობის ორივე კანდიდატის მხარდამჭერები მთელი ღამის განმავლობაში ქაიროში იყვნენ შეგრებილები. აჰმედ შაფიკი და მოჰამედ მორსიც თავს გამარჯვებულად მიიჩნევენ. მუბარაქის ყოფილი მთავრობის მეთაურმა აჰმედ შაფიკმა ფეისბუქის თავის გვერდზე თავი ეგვიპტის პრეზიდენტად უკვე გამოაცხადა. საბერძნეთის ახალი კოალიციური მთავრობა ანტიკრიზისული შეთანხმების პირობების შემსუბუქებას ითხოვს. საუბარია ფინანსური დახმარების სანაცვლოდ ევროზონისა და საერთაშორისო სავალუტო ფონდთან დადებული მკაცრი ეკონომიკური ზომების შეთანხმებაზე. ოფიციალური ათენი ბიუჯეტის დეფიციტის შესამცირებლად მიცემული ბოლო ვადის ორი წლით 2016 წლამდე გადაბადებას ითხოვს. საბერძნეთის ახალმა მთავრობამ განცხადება შეიმუშავა, რომელშიც ნათქვამია, რომ მთავრობის მიზანია ნაკისრი ვალდებულებები შეასრულოს და ხელფასებისა და პენსიების შემცირების გარეშე. ბოლივია შეერაღებული გადატრიალების ზღვარზეა აჯანყებულმა პოლიციელებმა ქვეყნის მასშტაბით პოლიციის შენობები დაიკავეს. ისინი ხელფასების მომატებასა და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ. ხელისუფლება კი დათმობაზე წასვლას არ აპირებს. ბოლივიის სადაზვერვო სამსახურის სათავო ოფისი ლაპასში ცეცხლი უკიდია. შენობა ამბოხებულმა პოლიციელებმა დაიკავეს. ქვეყნის მასშტაბით მათ ათობით პოლიციისა და სამთავრობო შენობა შტურმით აიღეს. პარალელურად პრეზიდენტის სასახლესთან და სან-პედროს ციხესთან უკვე მესამე დღეა საპროტესტო აქციები იმართება. აჯანყებულ პოლიციელებს მათი ოჯახის წევრებიც შეუერთდნენ. პოლიციელების მეუღლეებმა შიმშილობა გამოაცხადეს. მეუღლეები, შვილები და დედები პოლიციელების გვერდით ვართ. ისინი ჩვენს მეუღლეებს ვეღარ გააჩუმებენ. ხელისუფლებას პოლიციელების მოთხოვნების შესრულება მოუწევთ. უსამართლობაა, რომ ჯარისკაცებს პოლიციელებზე დიდი ანაზღაურება აქვთ. ბოლივიაში პოლიციელების თვიური ანაზღაურება $115 შეადგენს. ყველაზე მაღალი ხელფასი $300-ის ოდენობით კი 15 წლიანი სტაჟის მქონე პოლიციელებს აქვთ. ამბოხებულები ანაზღაურების $290-ამდე გაზრდას ითხოვენ. ხელისუფლება აჯანყებულ პოლიციელებს მშვიდობიანი მოლაპარაკებისკენ მოუწოდებს, თუმცა პირველი ასეთი მცდელობა უშედეგოდ დასრულდა. ჩვენ იმედი ვქონდა, რომ პრეზიდენტი ჩვენს თხოვნას გაითვალისწინებდა და სამუშაო პირობებს გაგვიუმჯობესებდა. თუმცა საპირისპიროდ მოხდა. ხელისუფლებამ ახალი შრომის კოდექსი დაამტკიცა, რომელიც ჩვენს ფუნდამენტურ უფლებებს უხეშად არღვევს და ჩვენი ექსპლუატაცია ხდება. ბოლივიაში სამოქალაქო წესრიგს ამჟამად პოლიციის ნაცვლად შეიარაღებული ძალები იცავენ. სირიაში ოპოზიცია ახალ მთავრობას ბოიკოტს უცხადებს. მათი განცხადებით ძალაუფლება კვლავ ბაშარ ასადის რეჟიმის ხელში რჩება. სირიის პრეზიდენტმა 20 ახალი მინისტრი დაამტკიცა. თავიანთი პორტფელები შეინარჩუნეს შინაგან საქმეთა თავდაცვისა და საგარეო უწყებების ხელმძღვანელებმა. მთავრობის ახალშემადგენლობაში მხოლოდ ორი ოპოზიციონერი პოლიტიკოსი მოხვდა. თუმცა ოპოზიციური ფრაქციების წარმომადგენელთა განცხადებით ისინი ფსევდო ოპოზიციურ ძალას წარმოადგენენ და ხელისუფლების მოკავშირეები არიან. სირიის ოპოზიცია პრემიერ-მინისტრის პოსტზე თავისი კანდიდატის დანიშნვას ითხოვს. ჩინელი მძღოლები უჩვეულო სანახაობის თვითმხილველები გახდნენ. გზაზე ერთდროულად 5000-მდე იხვი გამოჩნდა, რომელთაც წინამძღოლობას 70 წლის ფერმერი უწევდა. ათასობით იხვი ფერმერს სასეირნო წელიწადში რამდენჯერმე გამოხავს. უჩვეულო რიტუალი კი გზებზე მანქანების მიმოსვლას აფერხებს, თუმცა მძღოლები ამას გაგებით ეგდებიან.